საღამო მშვიდობის მარნეულის ტელევიზიამ ახალი პროექტი დაიწყო. ეს ქვეყანა შენია გადაცემა დღეს პირდაპირ ეთერში პირველად გადის. ყოველ კვირას ჩვენ შემოგთავაზებთ ყველაზე მნიშვნელოვან და საინტერესო მოვლენებს, ასე რომ იყავით ჩვენთან და უყურებთ ჩვენს გადაცემას. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სამოქალაქო ინტეგრაციის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი საურ ხალილოვი და ერთ-ერთი აქტიური მოქალაქე სალომე ქირია. მოდით ერთად ვნახოთ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში მობრძანებისათვის. ჩვენ ერთად ვნახოთ ის ვიდეო, რომელიც უშუალოდ ამ პროექტის და ამ სიახლის შესახებ ინფორმაციას მოგვაწვდის, უფრო დეტალურად გავიგოთ ინფორმაცია, თუ რას გულისხმობს ახალი პროექტი, რომელიც ჩვენს არხზე ყოველ კვირას გავა. კამპანია ეხმაურება სამ პრინციპს. პრინციპში სამოქალაქო საზოგადოების ის ნაწილი, რასაც ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს უწოდებთ, უფრო დაახლოვოს მოსახლეობასთან. მეორე, ხელახლა აღმოვაჩინოთ ის ღირებულებები, რომელიც საქართველოს ევროპასთან თავის კუთვნილ ადგილთან აკავშირებს და მესამე, რომ ესე ვთქვათ, უფრო აქტიური გავხადოთ თვითონ მოქალაქეები, გავაძლიეროთ სამოქალაქო საზოგადოება. ეს ითქვა კიდეც, რომ ახალი სახეები გამოჩნდნენ, ჩვენ ხო ამოთხოვნთ პოლიტიკაში ახალი სახეები სამოქალაქო საზოგადოებაში. ახალი სახეების ნაწილი რეგიონებში კამპანიამ ეს ქვეყანა შენია უკვე აღმოაჩინა. მაია ბიძინაშვილს ნუკრიანიდან, თამარ დვალიშვილს გურჯაანიდან, ლალი ხანდოშვილს ქედადან მალე ახალი გმირები შეემატება. სამოქალაქო საზოგადოებას რეგიონებში ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის წევრებთან და პარტნიორებთან ერთად გააძლიერებს. 11 ტელევიზიის 100-მდე სადისკუსიო პროგრამა და ტელეხიდები რეგიონულ აუდიტორიას საშუალებას მისცემს თავად ჩაერთოს დისკუსიაში. როგორც გამოიკვეთა, ძირითადი აქცენტები ყოველთვის დედაქალაქზე კეთდებოდა. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ხმა მიწვდეს იმ ადამიანებს, ვინც რეგიონებში, სოფლებში ადმინისტრაციული ცენტრიდან მოშორებით ცხოვრობენ. ამის საუკეთესო საშუალება ადგილობრივი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისა და ადგილობრივი მედიის გამოყენებაა. ჩვენ უნდა გავიდეთ თბილის გარეთ, მოვუსმინოთ ადგილობრივებს, მხარი დაუჭიროთ და წავახალისოთ მათი ჩართულობა. მათი საჭიროებები ყველაზე კარგად სწორედ ადგილობრივმა ორგანიზაციებმა და მედიამ იცის. ის რომ ეს ქვეყანა შენია უკვე იგრძნობდით სოციალურ მედიაში, YouTube-ზე, Instagram-ზე და Facebook-ზე. აქ მოქალაქეთა ჩართულობისთვის შექმნილ სპეციალურ გვერდებს სააგენტო ელიოტი მართავს. უკვე მივახციეთ იმას, რომ გვაქვს აქტიური დისკუსიები, დებატები და რასაც დიალოგი გვაქვს დაპირისპირებული აზრის მქონე ადამიანებს შორის ჩვენი პოსტების ქვეშ. რამდენიმე თვეა უკვე ეს გვერდები იმართება, ქონდა სხვადასხვა ტიპის თემები, მაგალითად ტერმინების გაცნობა, დიდი ქართველი კულტურის მოღვაწეების ნაზრევების გაცნობა, სხვადასხვა ღირებულებებთან დაკავშირებით, სამოქალაქო აქტივისტებთან დაკავშირებით. წარმოაჩენთ კონკრეტული ორგანიზაციები და ადამიანები, რომლებიც სამოქალაქო აქტივისტებში არიან ჩართულები. ეხლა ვართ ერთგვარ ცვლილებების ეტაპზე და ვაახლებთ კონტენტს, ფორმატს ვაახლებთ, თვითონ კონტენტის, გვექნება მეტი ვიდეო სიუჟეტი, გვექნება პატარა ანიმაციებიც, ბავშვები ჩავრთეთ იმისთვის, რომ მათ ენაზე, კიდევ უფრო მარტივ ენაზე ვისაუბროთ სამოქალაქო აქტივიზმის აუცილებლობაზე, საჭიროებაზე, დასავლურ ღირებულებებზე, თანასწორობაზე და ბევრ სხვა იმ თემაზე, რომელიც ჩვენ გვერდებზე აქტიურად არის განხილული. სექტორის დაბადებასთან ერთად დაიბადა გარკვეული სტერეოტიპები. ეს უმეტეს შემთხვევაში განპირობებული იყო გარკვეული ინტერესთა ჯგუფებისგან მოდიოდა. იმისათვის, რომ დისკრედიტაცია გაეწია სექტორისთვის. ჩვენ ყოველთვის ვებრძოდით ამას და ეს კამპანიაც ზუსტად მიმართულია აქეთკენ, იმიტომ რომ ის სტერეოტიპები, რაც ჩვენს შესახებ შეიქმნა, იქნება უცოდინრობით, იქნება იმ ინფორმაციული ვაკუუმით, როდესაც საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია ჩვენ რას ვაკეთებთ და სწორედ ეს გვინდა რომ მივიტანოთ საზოგადოებამდე. ჩვენ გაბრალიან რომ უცხოური ღირებულებები შემოგვაქვს ქართულ რეალობაში და ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ საზოგადოებას რომ ეს უცხო არ არის. ამაზე წერდა ილია, ვაჟა, აკაკი. რას ვეთქვი მე ჩემს ქვეყანას ახალს და რას მეტყვის იგი მე? შევძლებ კი უნუგეშოს ნუგეში მოვფინო, ტირას ცრემლი მოუწმინდო, უშაქს შრომა გავუადვილო, იმ სიტყვით ვასმინო, რომ არის მრავალი ქვეყნები, ჩვენზეთ უფრო უბედურად გაჩენილნი, მაგრამ უფრო ბედნიერად მცხოვრებნი. და ის თითოეული ნაპერწკალი, რომელიც არ შეიძლება რომ ყოველ კაცში არაჟოლავდეს, ერთ დიდ ცეცხლად შევაგროვო ჩემი ქვეყნის გაციებულის გულის გასათბობლად. შევძლებთ კი. ილიას ეს სიტყვები უკვე იქცა კამპანია ეს ქვეყანა შენიას მთავარ მოტივად.
როგორც ვიდეოში ნახეთ, ეს ქვეყანა შენია მთავარი ერთ-ერთი მიზეზი და მგზავნილი არის, რომ ახალი სახეები აღმოვაჩინოთ. სწორედ ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ერთ-ერთი ასეთი აქტიური სახე აღმოვაჩინეთ სალომე ქირიას სახით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქალბატონო სალომე, წარმატებებს გისურვებთ. სალომე ქირია, რომელიც უკვე 7 წელია აზერბაიჯანულ სკოლაში ქართული ენის მასწავლებელია და ასევე არაერთი მნიშვნელოვანი პროექტის სულისჩამდგმელი, მოდით ასე ვიტყოდი, გულისხმობ ახალგაზრდების გააქტიურებას საზოგადოებრივ პოლიტიკურ საქმიანობაში, ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობის პრინციპების გაცნობას და სხვა უფრო მნიშვნელოვან საქმიანობებს. უფრო კონკრეტულად თქვენ რომ გითხრათ, ვინ არის სალომე ქირია და რა საქმიანობს? პირველში მოგესალმები, მივესალმები თქვენს მაყურებლებს და ანუ მე 2012 წლიდან პროექტის ფარგლებში ვარ არაქართულენოვანი სკოლების პროფესიული მხარდაჭერა და ვასწავლი საფირქენდის საჯარო სკოლაში ქართულ ენას. ასევე ჩვენ გვაქვს ახალგაზრდული ცენტრი ალგეთში და ასე ვთქვათ, ვცდილობ რომ მარტო საგაკვეთილო პროცესით არ შემოიფარგლოს ქართული სწავლება, არამედ იყვნენ უფრო მეტად აქტიურები ეს ახალგაზრდები და მიიღონ, ასე ვთქვათ, მონაწილეობა თავისი სოფლის განვითარებაში, რეგიონის განვითარებაში და არსებული პრობლემების მოგვარებაში მიიღონ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. კონკრეტულად რა იყო მიზანი და საიდან წამოვიდა იდეა, რომ თქვენ სოფლის ახალგაზრდები ასე ვთქვათ, ერთად შეგეკრიბათ და შემდეგ გაგეცნოთ მათთვის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის საკრებულო საქმიანობა და მერიის საქმიანობის დეტალები, ან მიზანი რას ემსახურებოდა? დიახ. ანუ მე მივხვდი რომ აი ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე არ არის მარტო ასე ვთქვათ საკმარისი ის რომ შეხვიდე და ასწავლო ქართული და იქ დამთავრდეს ყველაფერი. მნიშვნელოვანია იმის იქით რას გააკეთებენ ეს ახალგაზრდები და რას გავაკეთებთ ჩვენ პედაგოგები. მივხვდი რომ იყვნენ ასე ვთქვათ ინფორმაციულ ვაკუუმში ეს ახალგაზრდები და ასე ვთქვათ არ ეწეოდნენ აქტიურ ცხოვრებას. ამიტომ მე გადავწყვეტე რომ ეს ამ ახალგაზრდებისთვის ასე ვთქვათ მიმეწოდებინა ინფორმაცია, აი როგორ შეიძლება რომ მიაღწიონ მიზანს, რა რისიფლებები აქვთ ამ ახალგაზრდებს და როგორ შეიძლება ვთქვათ, როდესაც არის რაღაც პრობლემა, ანუ რაღაცის გაკეთება სურთავიან სოფელში, როგორ შეიძლება ეს პრობლემები მოგვარდეს. ამიტომ ჩემი პირველი მიზანი ის იყო რომ დამეახლოვებინა ადგილობრივ თვითმმართველობასთან ეს ახალგაზრდები და ანუ მე გავიარე ასევე ამბრელას ტრენინგი დემოკრატია მეტია ვიდრე არჩევნები და ამ მის ფარგლებში ჩვენ ვაპირებთ უკვე სამომავლოდ რომ ეს ახალგაზრდები აქტიურად ჩავთოთ და ასე ვთქვათ თვითონ იყვნენ გადაწყვეტილების მიმღები პირები და ისე მაგალითად რაღაცა ხდება და მოდით ჩვენ ახალგაზრდები გვჭირდება, არა ეს არ გვინდა, ჩვენ გვინდა რომ თვითონ ახალგაზრდებიდან წამოვიდეს იდეა და თვითონ იყვნენ ასე ვთქვათ იდეის განმახორციელებლები. ანუ რას გულისხმობს ახალგაზრდული ცენტრი? პირველი ნაბიჯები ჩვენ ამას კვლავ ოდნომოგვიანებით დაუბრუნდებით. ბატონო ზაურ, სამოქალაქო ინტეგრაციის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი, რომელიც უკვე 22 წელზე მეტი ალბათ თუ არ ვცდები, რაც სხვადასხვა ორგანიზაციის სახელით ქვემო ქართლში ასე ვთქვათ მოღვაწეობდა სხვადასხვა პროექტს ახორციელებს. როგორც ვიდეოში იყო, აქ ამბობდნენ, რომ უცხოური ღირებულებების შემოტანას გვაბრალებენო ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს. უფრო კონკრეტულად რა საქმიანობს თქვენი ორგანიზაცია, რა არის ის ძირითადი საქმიანობა, რასაც თითქმის 22 წლის მანძილზე სხვადასხვა პროექტის ფარგლებში ეწევით და რა მიღწევები არის ამ დროისთვის უკვე მიღწეული? პირველი სკოლისა მინდა მოგესალმოთ, მადლობა გადაიხადოთ სტუდიაში დაპატიჟებისთვის. ის პროექტი, რომელიც ეხლა მიდის საუბარი, ეს ქვეყანა შენია, ჩვენი დიდი პროექტის, კოალიციური პროექტის ნაწილია, ჩვენთ რეგიონალური ხაბი, ანუ ქვემო ქართლის 10 რეგიონში ხორციელდება ეს პროექტი და ერთ-ერთი ხაბი რეგიონალური, ანუ ქვემო ქართლის ხაბი ჩვენი ორგანიზაცია გახავთ და ძალიან ბევრ კომპონენტს მოიცავს. ეს არის ახალგაზრდებთან ურთიერთობა, ადგილობრივ თვითმმართველობებთან, მედიასთან, აქტიურ ადამიანებთან ზოგადად, იმიტომ რომ მხოლოდ სამოქალაქო სექტორთან, რასაც ქვია არასამთავრობო ორგანიზაციებთან მუშაობა ეს კარგია, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ უფრო მეტი აქტივობები განვახორციელოთ ისეთ ადამიანებთან, რომლებიც არ არიან ორგანიზებულები. ძალიან პოპულარული გახდა ეხლა სოციალურ მედიაშიც არსებობენ ადამიანები, განსაკუთრებით ახალგაზრდები, რომლებიც ეწევიან
აქტიურ ცხოვრებას, აქვს თავისი ბლოგი, თავის კომენტარებს წერიან, სხვათა შორის არიან ადამიანები, რომლებიც თვალყურს ადევნებენ ამას და ძალიან პოპულარული გახდა, რომ მედია იღებს ესეთი პოპულარული ადამიანებისგან მათ კომენტარებს და უკვე სიუჟეტებიც მზადდება ამაზე, ან რამე პრობლემაზე, თქვათ, როდესაც ყურადღებას აქცევს ეს თუ ის აქტივისტი, რა თქმა უნდა, ამაზე მედიის და საზოგადოების ყურადღებაც გადადის ხოლმე. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ფორმულა არის კარგი იმისთვის, რომ უფრო მეტი აქტივობა იყოს სამოქალაქო აქტივიზმზე მედის საუბარი, იმიტომ რომ ამ 22 წელმა ერთი რამ გვიჩვენა ჩვენ, რომ კი ხელისუფლებაში მყოფი სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები იღებენ, რა თქმა უნდა, თავის თავზე პასუხისმგებლობას, რომ ამა თუ იმ სოციალურ თუ ეკონომიკურ პრობლემაზე აიღონ პასუხისმგებლობა, რომ მოაგვარებენ მაგას, მაგრამ რა როლი და ფუნქცია აკისრია რიგით მოქალაქეს, რომელიც ჩვენი აზრით უნდა იყოს მაქსიმალურად ჩართული ამ ამბავში. ხო, ჩვენ კარგად მოგეხსენება, რომ ბოლო წლებია ყველა ხელისუფლება ცდილობს, რომ დეკლარირების დონეზე მაინც ხმამაღლა თქვას, რომ მისი მიზანია იყოს გამჭვირვალე, იყოს საზოგადოებაზე ორიენტირებული, მეტი ადამიანი იყოს ჩართული ამ პროცესებში, მაგრამ რამდენად სხვადასხვა ფორმები არსებობს ამისი, მაგრამ არსებობს პრობლემები, ეს მუდმივი პროცესია, ბუნებრივი პროცესია და რა ფორმულა უნდა მოიგონოს ახლა ამა თუ იმ რაიონმა იმისთვის, რომ მაგალითად უფრო აქტიურად იყოს საზოგადოების ჩართულობა. ახლა არიან პასიური მოქალაქეები, რომელსაც ვერაფრით ვერ ჩართაო, რადგან არის ხოლმე საუბარი იმაზე, რომ ახლა ინფორმაცია მივაწოდოთ მათთვის გასაგებ ენაზე, რა ვიცი, კარდაკარდადიან, შეხვედრებს ახორციელებენ, მაგრამ ამით შემოიფარგლება ადამიანის აქტივობა, თუ ეს ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი უნდა გახდეს. მე ვფიქრობ, რომ ის ახალგაზრდები, რომლებიც ახლა წამოიზარდნენ და ძირითადად ჩვენმა ორგანიზაციამ ბოლო, რა ვიცი, 10 წელიწადი ალბათ მთავარ პრიორიტეტებთან მერჩია ახალგაზრდებთან მუშაობა და ჩვენი ახალგაზრდული ცენტრები გვაქვს ამ რეგიონში. გადავწყვიტეთ, რომ ზუსტად ამაზე გავაკეთოთ აქცენტი, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი აქტიური ახალგაზრდა იქნება, იმდენად ბევრ სფეროს მოიცავენ ეს ადამიანები, რომ ანუ იმდენი სიცარიელია დღეს სამოქალაქო სექტორიც არ ყოფნის, ის არსებული ორგანიზაციები, რომლებიც არიან რეგიონებში ან ცენტრალურ დონეზე, მათაც სჭირდებათ, თქვათ, ესეთი მხარდამჭერები რეგიონებში, მოხალისეები, რომლებიც, თქვათ, რაიმე სახის ინფორმაციას მიაწვდიან, ხაზგაუსმენ რომელიმე პრობლემაზე და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ თუ თვითმმართველობებს რეალურად უნდათ პრობლემა მოაგვარონ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მათ ინტერესში უნდა შედიოდეს, რომ ესეთი აქტიური მოქალაქეები ყავდეთ. იმიტომ რომ ეს არის საზოგადოებრივი მონიტორინგი იმ საქმიანობის, რა საქმიანობასაც ისინი ეწევიან. მოგიხსენებათ, რომ მომავალი არჩევნებიდან გადავდივართ სხვა სისტემაზე, სადაც უფრო აქცენტი გაკეთდება კონკრეტულ თქვათ ადამიანებზე და არა თქვათ ჯგუფზე ადამიანების, იმიტომ რომ ძირითადად ესეთი მანკიერი ტრადიცია ჩამოყალიბდა, რომ რეგიონებში ხშირად ერთი და იგივე ხალხია ხოლმე მაჟორიტარია და ეს ხალხი არის ბიზნესთან ასოცირებულები, ამიტომ ეს სიახლეები და ზოგადად პოლიტიკური სისტემის ცვლილება, ზოგადად დამოკიდებულება საზოგადოების ამა თუ იმ საკითხებთან მიმართებაში, ამან თავის შედეგი გამოიღო. ბევრს შეუძლია თქვას, რომ ხა ძალიან ბევრი რესურსი დაიხარჯა ჩვენ საკუთარ თავს ამ კითხვას უსვამთ ხოლმე. ხომ არის პრაქტიკა, რომ მართლა რეალურად დიდი რესურსი კი, ძალიან დიდი რესურსი იხარჯება სხვადასხვა პრობლემის მოგვარებაში და აღნიშნული. ნუ ამას აქვს თავისი ობიექტური და სუბიექტური მიზეზები. პირველ რიგში ის არის, რომ ხდება ხოლმე სხვადასხვა რაღაცა აქტივობების პროექტებთან არის მიმაგრებული და პროექტი ადრე თუ გვიან სრულდება. ეს წყვეტა მე იწვევს ხოლმე აი რაღაც თემის, წამოგერებული თემის თქვას მიჩუმებას, ნაკლები ყურადღება, როდესაც არსებობს, ანუ ვერადა ვერ შევძელით, ეს კვლავ არის დაკავშირებული ამ სამოქალაქო აქტივიზმზე. როდესაც ახლა რაღაც პროექტის ფარგლებში სიცოცხლის უნარიანობა შეძე რამე თუ რამე საკითხს, რა თქმა უნდა, შემდგომში მე უფრო მარტივია და ახლა აი რამოდენიმე დღის წინ ჩვენ მქონდა მათ შორის მუნიციპალიტეტ მარნეულის მერთან შეხვედრა სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, სადაც პირდაპირ კითხვა იყო ესეთი, რომ რა შეუძლია გააკეთოს ერთობლივად სამოქალაქო საზოგადოებას, აქტიურ ადამიანს და მუნიციპალიტეტს. საინტერესოა თუ იყო რაიმე კონსენსუსი ან რაიმე რა თქმა უნდა არის ამაზე პირველ რიგში ის არის, რომ უნდა არსებობდეს პოლიტიკური ნება რეალურად ამა თუ იმ პრობლემის მოგვარების, ეს ერთი, არ უნდა იყოს ეს ნომინალური, თქვათ იგივე თქვათ სხვადასხვა საბჭოები, კომისიები და ასე შემდეგ, თუ შედეგზე ორიენტირებული იქნება, გარწმუნებთ ძალიან ბევრი პრობლემა შეიძლება მარტივად მოგვარდეს. იქიდან გამომდინარე, რომ არ არის აუცილებელი, რომ თქვათ რამე თქვათ საკითხთან მიმართებაში ჯერ
თბილისმა გადაწყვეტილება მიიღოს, მერე შეატყობინოს რეგიონს. ანუ საუბარი იმაზე, რომ რატომ გვაქვს კვლავ ესეთი პრობლემები, მე ვფიქრობ, მაინც ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ის არის, რომ ჩვენს ქვეყანაში მანამ დეცენტრალიზაცია არ მოხდება და რეალურად თვითმმართველობები არ ამოქმედებიან და არ ამუშავდებიან, ეს რაიონის მასშტაბით იქნება თუ სოფლის მასშტაბით. ანუ ჩვენ ვფიქრობ, რომ იქიდან გამომდინარე, მაგალითად მარნეულში ძალიან დიდი სოფლებია, თემებია, თქოთ რამოდენიმე სოფელი, რომელიც შედის ერთ თემში, შესაძლებელია ამ დონეზეც კი რეალურად ბიუჯეტებით რაღაც საკითხების მოსაგვარებლად მოგვარდეს ეს ამბავი და მათ შორის სახელმწიფოს რესურსებიც იყოს დახარჯული იმაზე, რომ მაგალითად რაიმე სახის სერვისები თქვათ დელეგირება მოხდეს სამოქალაქო სექტორზე, რომელიც მას გაუწევს მაგალითად რაღაც კონსულტაციებს, ტრენინგებს, რაღაც საქმიანობას შეასრულოს და ასე შემდეგ. ეს თავისთავად გამოიწვევს იმას, რომ უფრო მეტი ადამიანი იქნება ჩართული, თქვათ ამა თუ იმ პრობლემის მოგვარებაში, უფრო მეტ ადამიანს ექნება ინფორმაცია. ანუ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ინსტიტუციის პრობლემა. აქ უფრო ჯგუფურად უნდა მივიდგეთ ამ საკითხს და ყველა უნდა იყოს სათანადო დონეზე კვალიფიციური, რომ თქვათ ამ საქმიანობას კონდეს კარგი შედეგი. სამოქალაქო საზოგადოების როლის შესახებ ჩვენ კვლავ ვისაუბრეთ, თუ რა როლი ენიჭება და აკისრია სამოქალაქო საზოგადოებას და ორგანიზაციებს ზოგადად. თუმცა გამეტონო სალომე, მოდი თქვენგან დავიწყოთ კვლავ პირველი ნაბიჯები, ახალგაზრდული ცენტრი, რომელიც ალგეთში ფუნქციონირებს. კონკრეტულად რამდენად ეხმიანება და პასუხობს იმ გამოწვევებს, რომლის შესახებაც ბატონი ზაურიც საუბრობდა და რომლის წინაშე დღეს რეალურად ახალგაზრდობა და ზოგადად ჩვენი ქვეყანა დგას. რა არის ის, რის გამოც პირველი ნაბიჯები ასეთი თქვენი ორგანიზაცია აქტიურობა საქმიანობს და რას შედეგზეა დღეს უკვე გასული საქმიანობები. მოკლედ, ჩვენ გვაქვს ალგეთში ახალგაზრდული ცენტრი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, პირველი ნაბიჯები. ანუ თავდაპირველად ჩვენ ეს სივრცე გვჭირდებოდა იმისათვის, რომ შეყვარებული იყავით, ვთქვათ, სოფლის ახალგაზრდები და რაღაცა დაგვეგეგმა ის იდეები, რაც ჩვენ გვქონდა და გვაწუხებდა. ასე ვთქვათ, ჩვენ აქ ვატარებთ სხვადასხვა სახის ღონისძიებებს, თუმცა ეს ახალგაზრდული ცენტრი იმისათვის, რომ უფრო მეტად აქტიურად იყოს და უფრო აქტიურად იმუშაოს, ამისათვის ჩვენ უკვე კიდევ უნდა გადავდგათ ამისათვის წინ ნაბიჯები, ასე ვთქვათ, არის იქ გათბობასთან დაკავშირებით პრობლემა და რეალურად ზამთარში ვერ ვაკეთებთ ღონისძიებებს, თუმცა მერიაში შევიტანით განცხადება ხელმოწერებით და ველოდებით, რომ ამ წელს უკვე ასე გათბობას გვექნება, რომ ზამთარში აქტიურად იმუშაოს ამ ცენტრმა. ასე ტარდება ტრენინგები სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, ფილმის ძიება, პოეზიის საღამოები აკავებულ და ძირითადად რა თემატიკაზე, ანუ ეს არის ადრეულ ასაკში ქორწინება, ახალგაზრდების გააქტიურება. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რა საქმიანობას ეწევა ალგეთში, ერთ-ერთ სოფელში, ასე ვთქვათ, ახალგაზრდული ცენტრი, რომელიც ახალგაზრდების იდეებზე არის დაფუძნებული. დიახ. ანუ რა თქმა უნდა, ტარდება ტრენინგები სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, ანუ ჩვენ ხშირად მოვყავს ხოლმე საინტერესო სტუმრები და ასე ვთქვათ, თავიანთი გამოცდილება გაუზიარონ ამ ახალგაზრდებს, იგივე ნაადრევ ქორწინებასთან დაკავშირებით, ასევე იმართება ფილმის ჩვენება და განხილვა, პოეზიის საღამოები და ასე ვთქვათ, სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით ვიკრიბებით ამ ახალგაზრდულ ცენტრში. ასევე მინდა ბატონმა ზაურმა რაზეც ელაპარაკა ახალგაზრდების ჩართულობაზე, დიახ, მე მჯერა და ვიცი, რომ არიან სხვადასხვა დასახლებაში აქტიური ახალგაზრდები, რომელთაც ასე ვთქვათ, არიციან როგორ ჩაერთონ აქტიურად აი ამ სამოქალაქო, ასე ვთქვათ, სამოქალაქო საქმიანობაში. ამიტომ ჩვენი პროექტი სწორედ იმას ითვალისწინებს, რომ ანუ პირველი ნაბიჯის ჩვენ შევარჩიეთ 10 სოფელი, შემდეგ კვირას უკვე გვაქვს შეხვედრა ბატონ ზაურდარგალთან და ჩვენ თავდაპირველად დავატრენინგებთ, ასე ვთქვათ, ამ ახალგაზრდებს და აი ამ 10 სოფლიდან 2-3 ახალგაზრდა, რომელიც ყველაზე მეტად არის, ვთქვათ, ასე ვთქვათ, აქტიურად ჩართული, რომ შემდეგ სხვა ახალგაზრდისთვის ის იყოს მაგალითი და უკვე ასე ვთქვათ, ადგილობრივ თვითმმართველობასთან კავშირზე უნდა გავიდეთ და შეიქმნას სტრუქტურული ფორმატი, თუ როგორ რა ნაბიჯებით განხორციელდება აი ამ პროექტების ასე ვთქვათ დაფინანსება და იმ პრობლემების წამოჭრა, რაც თვითონ ახალგაზრდებს აწუხებთ და აინტერესებთ.
ბატონო ზაო, რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ნებისმიერ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, სამოქალაქო აქტივიზმში ახალგაზრდების, ადგილობრივი ახალგაზრდების ჩართულობა და რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ამ ყველაფერმა, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გეკითხებით ამას უფრო განსაკუთრებით, მაგიტომ რომ როგორც ვიცი, თქვენ ხართ ახალგაზრდული მოხალისეობრივი ფორუმი და ზოგადად მოხალისეობრივი ინსტიტუტის ერთ-ერთი დამაარსებელი და დამფუძნებელი. აი, რას ემსახურება, მიზანი რა არის და რამდენად საჭიროა და რეალური, რომ ნამდვილად მოხდეს ადგილობრივი ახალგაზრდების გააქტიურება და შემდეგ მათი ჩართულობა. ისიც ზოგადად იტყოდი, რომ არა მარტო ახალგაზრდების ჩართულობა, ზოგადად ამ მოქალაქეების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მანდ ხარსებობს ენობრივი ბარიერი და ასე შემდეგ, სურვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ აი ეს გამოცდილებაც არ იყო, იქიდან გამომდინარე, ხა პოცაბჭოთა ქვეყანა ვარ და ამის გამოცდილება არასდროს არ ყოფილა, რომ მაგალითად ადგილობრივი თვითმმართველობის თქვა საქმიანობაში აქტიურად იყვნენ, ან თუ იყო რაიმე სახის ინსტიტუცია იყო აბსოლუტურად ნომინალური სახის, აქედან გამომდინარე თუ რეალურ ჩართულობაზე ვსაუბრობთ, ეს პირველ რიგში თვითმმართველობასაც აწყობს და რა თქმა უნდა საზოგადოებას, პირველ რიგში ის რომ იციან რა პრობლემები აწუხებს საზოგადოებას, რაზეა უფრო მეტი ყურადღება თქვათ მისაქცევი, რომელი უფრო პრიორიტეტი მნიშვნელოვანია თქვათ, იმიტომ რომ ისეც ხშირ შემთხვევაში თქვათ დაპირისპირების, ანუ საზოგადოებასა და თვითმმართველობის ორგანოებში, ან ზოგადად ხელისუფლებას შორის ხდება ხოლმე, როდესაც არასწორი პრიორიტეტები არის ხოლმე. ორიენტირებული და ის არის რა ქვია მაგაზე. მიმართული ეს ერთი საკითხი და მეორე ის რომ თუ ადგილობრივი თვითმმართველობას და საზოგადოებას შორის ეს დისტანცია არის დიდი, მერე უფრო მეტი პრობლემა ჩნდება ხოლმე და ეს გვიჩვენა ბოლო 30 წლის გამოცდილებამ არ აქვს მნიშვნელობა, სხვადასხვა თქვათ ხელისუფლებების დროსაც იგივე პრობლემები იყო ხოლმე, როგორც ხდება ხოლმე დისტანცირება, ის იწვევს პრობლემებს, ეს იწვევს უფრო მეტ უკმაყოფილებას, ნიგილიზმს საზოგადოებაში, რომ აი ჩემი თქვათ ჩართულობა არაფერს არ წყვეს და ასე შემდეგ და რაც უფრო მეტი პასუხისმგებლობა ძალიან ელემენტარული მაგალითი მინდა მოგყვით თავის დროზე როდესაც მათ შორის ერთი მარნეული ახალგაზრდული ცენტრი ესეთი 4 იყო საქართველოს რეგიონში ერთ რეგიონში ჩვენ სურვილი ქონდა რომ ანუ მოსახლებამ გთხოვა რომ სტადიონი თქვათ გაგვერემონტებდნენ და როდესაც ჩვენ ვიყიდეთ მასალად ჩვენ ქონდა ამის საშუალება პროექტის პარალელში რომ გავუკეთებინო, მაგრამ ერთმა ჩვენმა მეგობარმა გითხრა რომ მოდი ჩავთოთ ადგილობრივი მოსახლეობა, იმიტომ რომ პრაქტიკამ გვიჩვენა რომ თვითმმართველობა იგონებოდა რომ აი ჩვენ გავაკეთეთ ერთხელ და დააზიანეს და ამიტომ მივეცით აღებავები და ანუ ამ სამუშაოებში თვითონ უშუალოდ ადგილობრივი მოსახლეობა იყო ჩართული და მე რამოდენიმე წლიანი პროექტი იყო და ხშირად მიწევდა ხოლმე მან ჩასვლა და როდესაც ხვდებით ადგილობრივებს მათ მითხრეს რომ ეხა ხვდებით რატომ ჩავხვდეთ ჩვენ, იმიტომ რომ როგორც კი მე ვხედავ რომ ვიღაცა აზიანებს ამას, მე უკვე წუხარ იმაზე და გამოვხატავ ჩემ პოზიციას რომ არ დააზიანე, იმიტომ რომ ჩემი გაკეთებულიც არის მათ შორის. ანუ როდესაც ჩართულობა არის და პასუხისმგებლობაც იქვე ჩდება, მე უკვე არ აქვს მნიშვნელობა ამას ფიზიკურად ახარ ჩართული ამაში, ინტელექტუალურად თუ რა ფორმითაც ხარ ჩართული. რა თქმა უნდა, ანუ ეს პასუხისმგებლობა გადადის მოქალაქეზე. ანუ მოქალაქეს დღეს რეალურად საქართველოში აქვს ისიც კი არ აქვს ჯერ ბოლომდე გააზრებული, რომ მისი პასუხისმგებლობაა, როდესაც თქვა არჩევნები ეს არის პასუხისმგებლობა. ანუ შენი ხმის დელეგირებას როდესაც ახდენ, რა თქმა უნდა, არა პირდაპირ პასუხისმგებელი ხარ კონკრეტულად იმ პრობლემებზე, რომელი პრობლემებიც მე შემდგომში გაქვს. ან სხვა საკითხია კანონი რამდენად ავალდებულებს, რომ ეს იყოს ავალდებულო პასუხისმგებლობა. ზუსტად ეგ არის პრობლემა, რომ ჩვენ სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში გვაქვს საკმაოდ კარგი საკანონმდებლო ბაზა, მაგრამ ამის აღსრულების პრობლემა გვაქვს, მათ შორის თქვა იგივე რეალური თვითმმართველობის შექმნა, იგივე თქვა ახალგაზრდების ჩართულობა, მარნეულის ის საპილოტო პროექტი, რომელიც თავის დროზე არსებობდა ეს სამოქალაქო ბიუჯეტი, ესეც ერთ-ერთი ჩვენი პროექტის ინიციატივა იყო, სადაც დაგეგმარება მოხდა, მე გამოჩნდა სხვა დონორი, რომელმაც ხარი დაუჭირა მუნიციპალიტეტს ამ იდეაში და მე დაიწყო პირველი ნაბიჯების გადადგმა. ეხლა ის რომ ხარვეზები იქნება მაგაზე, ნუ ეხლა საუბარიც არ მინდა, იმიტომ რომ თუ რამეს აკეთებ, რა თქმა უნდა, ხარვეზები არის, ზუსტად საზოგადოების ჩართულობაც ამისთვისაც არის მნიშვნელოვანი, რომ ადეკვატურად და ოპერატიულად მოახდინო რეაგირება იმაზე, რამდენად სწორედ ხორციელდება, თქვათ
ამ საქმიანობების თქვათ შემდგომი დაგეგმარება, მერე შესრულება და რა თქმა უნდა ანგარიშვალდებულება ამ მოსახლეობასთან. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და საერთო ჯამში იდეაში ყველა უნდა იყოს კმაყოფილი და ეს ფორმულა მუშაობს. მუშაობს ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის იმ ქვეყნებში, რომელშიც თავის დროზე თქვათ იგივე რეჟიმები იყო, მაგალითად საბჭოური სისტემა იყო და აწყობილი, მათ შეძლეს და რეალური თვითმმართველობის შექმნის საფუძველზე და ესეთი აქტიურად მოქალაქეების ჩართულობით შეძლეს ძალიან ბევრი რამის გაკეთება და მოსახლეობაში ეს მოხალისეობრივი იდეოლოგიის პოპულარიზაციაც ზუსტად მაგას ემსახურება, რომ ჩვენ გვინდა რომ მოქალაქემა ეს პასუხისმგებლობის წილი თავის თავზე აიღოს, რა თქმა უნდა და მე შემდგომში რა თქმა უნდა მე უკვე ყველას გაგვიმარტივდება, გაგწმუნებთ ეს გამოცდილება უკვე გვაქვს და ვიცით. ჩვენ არაერთხელ ვახსენებთ, თქვათ, იგივე ენის ბარიერი, არაინფორმირებულობა, რა კავშირშია და რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამ ყველაფერმა, თუნდაც საზოგადოების გააქტიურებაზე. ამის შესახებ ჩვენ რამდენიმე წუთში სარეკლამო ჭრის შემდეგ ვისაუბრებთ. ჩვენს გადაცემაში რეკლამით რო ჩვენ ძალიან მალე დავბრუნდებით, ასე რომ დაგვაბადეთ. პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეს ქვეყანა შენია სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების როლის შესახებ საუბრობდით, ვიდრე სარეკლამო პაუზაზე წავიდოდით, ჩვენ როგორც დაგპირდით, კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ და ვაგრძელებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ბატონო ზაო, ბატონო სალომე, თქვენ თან ერთად ვთანხმდებით, რომ როგორც თქვენ საუბრისას თქვით, ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების როლი საზოგადოებაში და სხვადასხვა ჩართულობის და აქტიურობის კუთხით ერთ-ერთი პრობლემა და ბარიერი შეიძლება ეწოდოს თუ არა იმას, რასაც თქვათ სახელმწიფო ენის არცოდნა ქვია და განათლება ზოგადად, რომელზეც თქვენ არაერთხელ გავუსვით აქცენტი და ხაზი. მოდით ბატონო ზაო, თქვენგან დავიწყოთ, რა კავშირშია ეს ყველაფერი საზოგადოების აქტიურობასთან, საქმიანობებთან და უშლის თუ არა თქვათ ენის ბარიერი ამ მოსახლეობის ჩართულობას და ზოგადად ინფორმირებაში ხელს. იცით, ამ თემაზე არაერთხელ მისაუბრია და მათ შორის თქვენი ტელევიზიის ეთერითაც ამ წლები ამ თემაზე ვსაუბრობთ, რომ ენა ქვეყანაში, სადაც ცხოვრობენ მოქალაქეები, უნდა იყოს ერთი საკომუნიკაციო და ამ ერთ ენაში გულისხმობ სახელმწიფო ენას. ეს არის აქსიომა, მაგას არ სჭირდება ახალი რაღაცების, ველოსიპედების მოფიქრება. ეს არის ძალიან მარტივი ფორმულა. ეს ერთი საკითხი, მეორე ის, რომ ეხლა ვითარება ალბათ ყველანი დამითანხმებით, რომ რადიკალურად შეიცვალა ბოლო 10 წლის განმავლობაში, 15 წლის განმავლობაში, განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რომელიც უკვე თითქმის 4000 მიაღწია რაოდენობა სტუდენტების მარტო ამ რეგიონიდან და ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში სწავლობენ ეს ბავშვები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რა ამ რეფორმის ზუსტად მიზანიც მაგასში იყო ჩადებული, რომ თქვათ ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში ისწავლონ ამ ახალგაზრდებმა, ეს ერთი პრობლემა მოგვარდა და მაშინვე ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს ბავშვები რო დაამთავრებენ სწავლას, მე რას უშვებით ამით. ნუ ამაზე გვითხრეს, რომ ბაზარი კონკურენტუნარიანია, ეს უკვე კერძო სექტორის პრობლემაა, მაგრამ ჩვენ შევეცდებით, რომ წახალისება მოახდინოთ ამ ბავშვების, რომ სხვადასხვა უწყებებში ხელი შეუწყოთ, სტაჟირების პროგრამების გავაკეთებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა რეალური ვითარება გვაქვს? სამწუხაროდ დღესაც ჩვენ ხედავთ, რომ როდესაც საუბარი მიდის იმაზე, რომ თქვათ სოციალურ თუ პოლიტიკურ ჩართულობაზე, რაც უფრო მნიშვნელოვანია, ეხლა ერთი საკითხი არის, რომ უკვე მანდ ენობრივი ბარიერი არ არსებობს და წერენ ეს ბავშვები თავისუფლად ქართულადაც, ინგლისურადაც და ნებისმიერ სხვა ენაზეც, ანუ ვინც რაიდა იცის, ეს ერთი თემაა, მაგრამ მეორე, როდესაც შენ ხედავ, რომ პოლიტიკური ელიტის, ანუ ხელისუფლებების პრიორიტეტი არ იცვლება ამ საკითხთან მიმართებაში, ეს რა თქმა უნდა ხდება ავტომატიური ბარიერი იმისთვის, რომ ახალგაზრდამ დაიწყოს აქტიური მოტივაცია. რა თქმა უნდა, შედეგზე ორიენტირებულები არიან, ეს ის თაობა, რომელსაც კონკრეტულად ძალიან პრაგმატული მოსაზრება აქვს. ეს ეხლა შეიძლება ცოტა უფროსი თაობისთვის ცოტა სხვანაირად ჟღერდეს, მაგრამ დღეს რეალობა ეს არის და აბსოლუტურად ვიღებ ამ რეალობას, იმიტომ რომ აბსოლუტურად სწორი გულწრფელი დამოკიდებულება. კონკრეტულად ახალგაზრდამ დახარჯა საკუთარი დრო, რესურსი, სხვათა შორის არა მარტო ინტელექტუალური და სხვა, არამედ ფინანსური რესურსის დაიხარჯა. დღეს განათლება საკმაოდ ძვირად ღირებულია. სიამოვნება ამ ახალგაზრდებმა ისწავლეს, მიაღწიეს რაღაც დონეს, მაგრამ რა შემდეგი ნაბიჯები რა ხდება ამაში?
შევხედავთ რომ ნეპოტიზმი, პოლიტიკური თქვათ კუთვნილობა შეიძლება გახდეს თქვათ ადამიანის სამომავლო კარიერის ბედის გადაწყვეტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და ასე შემდეგ ეს ხელს უშლის რომ ამ ადამიანებმა აქტიური თქვათ მონაწილეობა მიიღონ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. თქვენ განათლების შესახებ და სახელმწიფო ენის ბარიერზე სწორედ მაგიტომ გეკითხებთ რომ როგორც ვიცი თქვენმა ორგანიზაციამ სხვადასხვა პროექტის ფარგლებში ქვემო ქართლში არაერთი პროგრამა და პროექტი განახორციელა. ესეც კი ჩვენ დავიწყეთ სწორედ მაგას გულისხმობდი, ანუ პირველი ქართული ენის შემსწავლელი კურსები, რომელიც თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციას ეკუთვნოდა. აი რა შეიცვალა და მას შემდეგ, ანუ ეხლა დღევანდელი გადასახედიდან როგორ თვლით, რამდენად გავიდა ეს თუ ის პროექტი იმ შედეგზე, რასაც პროექტის დასაწყისშივე ვარაუდობდით და ელოდით. მე პირდაპირ შემიძლია თქვა და მინდა გულწრფელად გითხრათ რომ ალბათ 20 წლის წინ რომ ცოდნოდა რომ 20 წლის შემდეგ კლავ თემა ენის ცოდნის და იმაზე რომ თქვათ იგივე თქვათ პოლიტიკური წარმომადგენლები თქვათ ადგილობრივი თვითმმართველობის თანამშრომლებში თუ ზოგადად სახელმწიფო უწყებებში მომუშავე ადამიანებისთვის განსაკუთრებით ენის პრობლემა იქნებოდა აქტუალური ნამდვილად არ მეგონა და ვერც წარმოვიდგენდი იქიდან გამომდინარე რომ წლების წინ მე ჩვენი ინიციატივით რაც სამოქალაქო სექტორმა დაიწყო თქვათ ეს კურსები ენის კურსები მე შეიქმნა სურაბ ჟანიას სახელობის საჯარო მოხელეთა სკოლა რომელიც ქუთაისში იყო ანუ იქ გაგზავნილი მე ვთქვით რომ მოდით იქნებ რეგიონებში იყოს იმიტომ რომ ამ ხალხს პარალელურად მუშაობა უწევს ისიც კი გავაკეთეთ. ანუ არ ვიცი, ერთი საძინებელში არ შევედით და ძილის წინ ის არა ქვია, ზღაპრებს არ უყვებით ორენოვანიზე ხარ. და წელს მას სკოლას დაემატა კიდევ ერთი სასულიერო პირებისთვის სახელმწიფო ენის შესწავლა. კი ბატონო, ანუ სასულიერო პირებიც კი იქ ისწავლიან, ანუ საშუალებას აძლევს სკოლა რომ სასულიერო პირებმაც იქ ისწავლონ სახელმწიფო ენა. მაგრამ აი ეს არის პრობლემა, როდესაც არ არსებობს პოლიტიკური ნება იმისა, რომ კონდეს უშუალოდ დაიცვა ის სტანდარტები და ის კანონმდებლობა რომელიც არსებობს მოგიხსენებათ რომ საქართველოს კანონმდებლობით საჯარო მოხელე ვალდებულია რომ იწოდეს სახელმწიფო ენა ან მაშინ უნდა შევთანხმდეთ იმაზე რომ იმ რეგიონებში სადაც ეთნიკური უმცირესობები ცხოვრობენ რომ იქნება ორენოვანი რაზეც ჯერ ჩვენ გადაწყვეტილება არ მიგვიღია ამიტომ იქიდან გამომდინარე ნუ ზოგადად გვეუბნებიან რომ ეს არის პოზიტიური დისკრიმინაცია აი ჩვენ შეღავათს უწევს შეღავათის გაწევით ჩვენ ეს პროცესი გადავდეთ თაროზე და თაროზე გადადებით ამ საკითხმა არც ეს პრობლემა მოგვარდა და ეს საკითხიც უფრო რთულად გვარდება იქიდან გამომდინარე რომ იგივე ახალგაზრდები მაგალითად მე რამოდენიმეჯერ მითხრეს ახალგაზრდებმა რომ რატო დამაკარგინეთ პატივცემულო თქვა 6 წელიწადი ჩემი ცხოვრების როდესაც მაგალითად თავის დროზე გადაწყვეტილება მიიღო რომ არა საზღვარგარეთ არამედ საქართველოში მიიღოს უმაღლესი განათლება ანუ ეს არის რეალიზება რა თქმა უნდა საკუთარი თავის თვით რეალიზებას და საკუთარი თავის მომავალს თუ ახალგაზრდა ადამიანი ვერ უკავშირებს ამ ქვეყანას და აი ეს არ არის მხოლოდ ეთნიკური უმცირესობების პრობლემა დღეს სტატისტიკა გვიჩვენებს რომ საქართველოში ახალგაზრდები რაც ამ ქვეყნის მომავალია და არის ნებისმიერი ქვეყნისთვის ყველაზე ძვირადღირებული რესურსი იმიტომ რომ ასაკობრივი თვალსაზრისით კარიერული თვალსაზრისით ანუ ის ადამიანები რომლებიც შეიძლება რომ კიდევ მომავალი 10 წლის განმავლობაში რაღაცა ასწავლო და სამომავლოდ ჩამოყალიბდნენ პროფესიონალი კადრებად რა თქმა უნდა ეს რესურსი ამ რესურსის დაკარგვა ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან ძვირადღირებული სიამოვნება ეს აქ უკვე მართლა გულწრფელად ვიძახი რომ არ არის რომელიმე ეთნოსთან დაკავშირებული ის არის ზოგადად ჩვენი ქვეყნის პრობლემა და განსაკუთრებული პრობლემა არის ეთნიკური უმცირესობისთვის მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ წლები ამაზე ვსაუბრობთ რომ აი იმიტომ არ ხდება ეს რომ ენა არ იციან და დღეს პირიქით ხდება ეს ახალგაზრდები გვეუბნებიან აგერ ენაც ვიცი გამოცდილებაც მაქვს სათანადო და რა ამის მერე შემდგომ რატო არ არის პოლიტიკური თქვათ ნება ან ხელისუფლების მხრიდან თქვათ ადეკვატური ნაბიჯების გადადგმა რატო ახორციელდება იმისთვის რომ აი ეს ადამიანები იყვნენ აქტიურად ჩართულები. ქაბატონი სალომე საუბრობდა ახალგაზრდების ჩართულება, სტრუქტურული დიალოგის ხელშეწყობა ეს არის ერთ-ერთი ჩვენი მიზანიო ქაბატონი სალომე. საინტერესოა რამდენად უწყობს ამ ყველაფერში და განათლების როლი და რა როლი აკისრია ზოგადად სახელმწიფო ენის ბარიერს ამ ყველაფერში რაზეც თქვენ უკვე საუბრობდით.
რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა ამ თემაზე საუბარი სახელმწიფო ენა რამდენად მნიშვნელოვანია იმისათვის რომ იყოს შენს ქვეყანაში ინტეგრირებული იმიტომ რომ როდესაც ენა არიცი ეხლა მე აქ ცხოვრობ აი ამ აზერბაიჯანულ თემში და აი რომ ახსენდება წლების წინ რა სიტუაცია იყო როდესაც მოვსდით საბუთი და ვერ ხვდებიან აი რა ხდება რა უნდა გააკეთონ და ეს ახალგაზრდები რომლებიც არიან ნელ-ნელა უკვე წამოვიდნენ რომ აი როდესაც იციან ენა უფრო მეტად ცდილობენ რომ იყვნენ ინტეგრირებული და უფრო მეტად წინ წავიდნენ რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სახელმწიფო ენის ცოდნას და ეს ასე ვთქვათ ყველას უნდა ჰქონდეს გათავისებული და ეს რომ უნდა იცოდეთ სახელმწიფო ენა იცოდეთ სახელმწიფო ენა რაც შეეხება კიდევ აი ახალგაზრდების ჩართულობა სწორედ აი აქედან წამოვიდა მათ ისინი ვერ ფიქრობდნენ რომ აი მე მივეცი ასე ვთქვათ მოტივაცია რომ აი მაგალითად ჩვენ სოფელში არ ქონდა სტადიონი მოდით მეგობრებო შევიკრიბეთ ახალგაზრდულ ცენტრში მოდით შევაგროვოთ ხელმოწერა და ესეთი ის ქონდათ რომ მაინც არ გააკეთდება და მაინც რაღაცა ესეთი ის ქონდათ დამოკიდებულება მაგრამ როდესაც ამ ყველა პროცესში თვითონ მიიღეს მონაწილეობა და დაინახეს შედეგი ასე ვთქვათ მათი მოტივაციაც უფრო მეტად გაიზარდა და მათი ჩართულობაც ასევე ჩვენ ვესწრებით ხოლმე საკრებულოს ხდომას ახალგაზრდულ ცენტრში იყვნენ ჩამოსულები საკრებულოს წევრები და ჩაგვაბარეს ასე ვთქვათ ერთი წლის ანგარიში შემდეგ ჩვენ უთხარით რომ აი ეს გვინდა ჩვენ სოფელში ვთქვათ აი ეს პრობლემა გვაქვს რაც წამოვიდა დადებითი პასუხი და უკვე ველოდებით აი 2019 წლის ბიუჯეტში ახალი სტადიონის გაკეთებასაც და ახალგაზრდულ ცენტრში გათბობის შემოყვანასაც და ამით იმის მინდა რომ ახალგაზრდების მოტივაციაც რა თქმა უნდა გაიზარდა, როდესაც ხედავენ შედეგს, როდესაც ასე ვთქვათ ენა ესმით ნელ-ნელა და უკვე ნელ-ნელა ხვდებიან. იციან თავისუფლებები და მოვალეობები, მაშინ ყველაფერი როდესაც სამოქალაქო ინტეგრაციის ფონდზეა საუბარი და იმ პროექტებზე, რომლებსაც თქვენ 22 წლის მანძილზე ახორციელებდით, ხშირად ქვემო ქართლში მახსენდება თქვათ იგივე საგზაო უსაფრთხოების კუთხით მწოლიარე პოლიციელი, ასევე ოჯახში ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის არაერთი ფაქტი. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, რა არის ის ძირითადი პროექტები, რომლებიც თქვენი ორგანიზაცია სხვადასხვა პროექტის მეშვეობით, რომლებზეც მუშაობდა და დღეს თითქმის რა მდგომარეობა ეხლა რომ გითხრათ, ანუ ამ თქვათ 22 წლის გადასახედიდან დღემდე. რაოდენობა არასამთავრობო ორგანიზაციების წინაწლებთან შედარებით გაიზარდა, მაგრამ სამწუხაროდ შემიძლია ვთქვა, რომ ეს ხარისხზე სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ხარისხზე გავლენა არ მოახდინა. დღეს რეალურად ძლიერი რეგიონალური ორგანიზაციების რაოდენობა არის საკმაოდ მცირე, განსაკუთრებით ქვემო ქართლში, ნამდვილად დიდი სურვილი მექნებოდა, რომ თქვათ სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში რამოდენიმე ძლიერი ორგანიზაცია იყოს, ადგილობრივი, რომელიც შეძლებს და სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში, თქვათ აქტიურად იყოს ჩართული და მუშაობდეს როგორც ადგილობრივ თვითმმართველობასთან, ისე ზოგადად მოსახლეობასთან, სხვადასხვა უწყებებთან და ასე შემდეგ. მაგრამ სამწუხაროდ ამ რეალობა გვიჩვენებს, რომ ძალიან შორსა ვართ ამ იდეალური ვითარებიდან რა მიზეზები არსებობს ამისი რომ რატომ მოხდა ისე რომ თქვათ ერთი პერიოდი აქტიური ორგანიზაციები დღეს თქვათ სადღაც ჩუმად არიან არ გააჩნიათ ის რესურსები რომელიც სათანადო რესურსები სჭირდებათ იმისთვის რომ რაღაც აქტიური საქმიანობა განახორციელონ სამწუხაროდ ეს დონორების ნაკლებობაზეც აისახა ანუ კონკურენცია გაიზარდა და ერთი რამ რომ რატომღაც ესეთი სტერეოტიპი ჩამოყალიბდა რომ თუ მე ვმუშაობ თქვათ ქალთა პრობლემებზე მეორე ორგანიზაცია რეგიონში რა არის საჭირო რომ იყოს არსებობდეს და ანუ ამ კუთხით უყურებენ ერთმანეთს და აი ესეთი არაჯანსაღი კონკურენცია იქნება ამ ნებისმიერ სხვა საკითხთან მიმართებაში გარწმუნებთ რომ იმდენი პრობლემა არსებობს არა მარტო ამ რეგიონში და რაიონში და ზოგადად ქვეყანაში და რეგიონში მთლიანად რომ თითო საკითხზე 10-15 ორგანიზაციაც რომ მუშაობდეს, ხვალე და ზეგ ეს პრობლემები არ მოგვარდება, იმდენი რამ არის გასაკეთებელი. არა, როდესაც თქვენი ორგანიზაცია იყო ინიციატორი, რომ თქვათ ყოფილი. ჩვენი მიზანი იყო ის, რომ ჩვენ დავიწყებთ, ჩვენ ხანს უცნობთ მოტივაციას ვაძლევთ ამა თუ იმ ორგანიზაციას, ან თქვათ ვეხმარებით, რომ ჩვენთან ერთად გააკეთოს, ანუ ძირითადად ჩვენი საქმიანობა არა მარტო ჩვენი ორგანიზაცია, ანუ ვიღაცასთან პარტნიორობაში ვაკეთებთ და ყოველთვის ვცდილობდით, რომ ადგილობრივი არასამთავრობო
სამთავრობო ორგანიზაციებით ჩართოთ პროაქტიურად ამ საკითხებში, რომ მე შემდგომში ჩვენ ჩაგვანაცვლოს, იმიტომ რომ ჩვენ სხვა სფეროებიც აგვაქვს, სადაც უფრო მეტი ყურადღება გვინდა რომ მივაქციოთ, უფრო მეტი საქმიანობა გვინდა რომ განვახორციელოთ, იმიტომ რომ როცა იწყებ რაღაცა ეტაპს, ცოტა გრძელვადიანი გეგმები გაქვს და აქედან გამომდინარე ჩვენ ფიქრობდით, რომ თქვათ დელეგირებას მოახდენდით ამა თუ იმ საკითხების, თქვათ ადგილობრივ დონეზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ არ ხდება ხოლმე ისე როგორც გინდა, ეს ერთი საკითხი და მეორე რეგიონში ახლა აქტიური ადამიანები ხშირად კარგი უკვე მზა კადრი რომელიც არის სამოქალაქო სექტორში არის კარგი კადრი და უმეტეს შემთხვევაში მიდიან ხოლმე ან კერძო სექტორში, ან ბიზნესში, რომელიღაც ბიზნეს კომპანია თქვათ სთავაზობს ამ ადამიანებს რომ მათთან გადავიდნენ, თქვათ ეს ბანკი იქნება თუ ან რაიმე სახის თქვათ ინსტიტუცია რომელიც თქვათ იწყებს მუშაობას რეგიონში და პოლიტიკა ეს ყოველთვის კარგი სტარტაპია სამთავრობო წარმომადგენლებისთვის. კითხვას ვაპირებდი რომ ანუ თქვენი ორგანიზაციაზე ზოგადად არასამთავრობოების საქმიანობას უკავშირდება თქო, სწორედ ის რაზეც ვსაუბრობდით ეს იყო უსაფრთხოება, თუნდაც იგივე მწოლიარე პოლიციელი გულისხმობ საარჩევნო სისტემაში ძალიან დოსპეროში ვიყავ მოდებული სამთავრობო მაგის თქმა უნდა ანუ ძირითადად თუ შეგიძლიათ რამდენიმე ან გამოკვეთოთ ან გვითხრათ ძირითადად ის საქმიანობები, ის პროგრამები, ის მიღწევები, ის შედეგები კონკრეტულად რაც ახლა გახსენდებათ 22 წლის შემდეგ და 22 წლიანი მუშაობის პერიოდში. თავიდანვე დავიწყეთ განათლებით და ეხლაც ვაგრძელებთ განათლებას, ანუ ჩვენი ორგანიზაციისთვის ეს ყველაზე პრიორიტეტული საკითხია. ამ განათლებაში მიდის როგორც სასკოლო განათლება, სკოლამდელი განათლება, უმაღლეს განათლებაზე მიდის, ანუ არაფორმალური განათლება, რომელიც არის ტრენინგები, სემინარები და ასე შემდეგ, გაცვლითი პროგრამები, ანუ ეს არის პირველი პრიორიტეტი და ამასთან დაკავშირებით ეხლა განათლება ისეთი სფეროა, სადაც ყველა სფერო არის კავშირში მათ შორის. მაგალითად, უსაფრთხოების პროექტის იდეა წამოვიდა იქიდან, რომ რამოდენიმე უბედური შემთხვევა მოხდა სკოლებისთან, სადაც ჩვენმა მეგობრებმა, აი მართლა პიროვნული ურთიერთობებით დარეკა ადამიანმა თქვა, რომ ამ სკოლაში მუშაობს ზოგი დირექტორია, ზოგი მასწავლებელი, თქვა, რომ ესეთი რამ მოხდა, ჩვენ გამონახეთ პარტნიორები თბილისში, მერე დონორები და უთხარით, რომ აი სამწუხაროდ თქვენ მხარში ამ საკითხს არავინ ყურადღებას არ აქცევს, ფედერალური გზა არის, ანუ თვითმმართველობაც კი ვერ მოაგვარებს ამ საკითხებს, ამიტომ ეს ცენტრალურ დონეზე უნდა მოხდეს და განვახორციელეთ მერე დაუკავშირდით რეგიონალურ სამხარეო საპატრულო პოლიციას, მერე განყოფილებები არსებობს, რომელიც კურირებდა მაგალითად მარნეულს და აქედან გზებს, ვესაუბრეთ ამათ და ალბათ ჩვენთვის საბედნიერო და ზოგადად ის წამოყვნენ ეს უწყებებიც თავისუფლად ამ საკითხზე თქვენს რომ მართლა პრობლემატურია, იმიტომ რომ მათი მოსაგვარებელია და აქ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო, მაგალითად სადახლოში რამოდენიმე ფაქტი იყო, სომხეთის მოქალაქე იყო, აზერბაიჯანელი ბავშვი გაიტანა და ამან რაღაც ეთნიკური ნიშანის გამოიწვია, ანუ ძალიან ბევრ პრობლემაზე გავედით უბედური შემთხვევიდან, ანუ ამან ჩაითრია თქვა სწორედ ამიტომ გახდა ეს იდეა, როდესაც თქვა მერე შემდგომში ჩვენ ძალიან დიდი სურვილი ქონდა რომ ამას თვითონ უშუალოდ სკოლები, მუნიციპალიტეტები და თქვა პოლიციის ისინი უწყებები წარმომადგენლები გააგრძელებდი, მაგრამ კიდევ ერთი პრობლემა არის, რაც არის აი მდგრადობის პრობლემა რაც, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ერთი და იგივე ხელისუფლების დროს იცვლებიან მინისტრები, იცვლებიან სამხარეო უფროსები, მე ეს ჯაჭვურად მიყვება, ანუ კადრების ცვლილება იწვევს იმას, რომ მე გიწევს ერთი და იგივე საქმიანობის ახლიდან პრიორიტეტი არის თუ არა ამ რაიონისთვის, არის თუ არა პრობლემა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს არიან არაადგილობრივი კადრები ზოგადად ჩამოდიან, ახლა მათ სჭირდება დრო რომ გაეცნონ რა პრობლემებია, თქვა ამათ სფეროში და ასე შემდეგ, გინდათ უშუალოდ კონკრეტულად მაგათ სფეროში. ამიტომ ეს იწელება დროში რო იწელება, მე იშვიათია რომ თქვა გამონახო პარტნიორი, დონორი, მე შეთანხმდე ეს ყველაფერი ერთად შეკრა და განახორციელო პროექტის სახით, ანუ საკმაოდ დიდ რესურსებს არის დაკავშირებული და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ხუმრობაში ჩემთვის არასამთავრობო ორგანიზაცია ხობი იყო მოხალისეობრივად სტუდენტობის დროს დავიწყე და ნამდვილად არ მეგონა რომ ჩემი ცხოვრების პროფესიული ნაწილი გახდებოდა ეს ამბავი. დღემდე არ ვჯერა რომ ვიძახი რომ სულ მაგას გავიძახი რომ დროებით ავარ და ცოტა ხანი კიდე და წავალ, მაგრამ
ვერც მეზავედი და ვერც ისე მოხდა რომ თქვათ ხშირად ვიძახი ხოლმე რომ ნეტავი ამ ქვეყანაში პრობლემები არ იყოს და ჩვენ უსაქმურები დავშით სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები, მაგრამ ლინგვაცლის რომ ეგ არის ყველაზე დიდი უბედურება. როგორც ვიცი, საარჩევნო სისტემაშიც გაქვთ თქვენი ორგანიზაციის სახელს უკავშირდება არაერთი ცვლილება. ამის შესახებაც შეიძლება კონკრეტულად რას ემსახურება? ძირითადად ჩვენ ვახორციელებდით ხოლმე ეს საზოგადოების ინფორმირებულობას და ყველაზე ხშირი ჩვენი პარტნიორები იყვნენ ადგილობრივი მედია საშუალებები პლუს ჩვენი ესეთი ბრენდიც შეიძლება იყოს გახდა ჩვენი თანამშრომლების იდეა იყო რომ სხვადასხვა რეგიონების ახალგაზრდების მობილურ ჯგუფებს ვაკეთებდით და უშვებდით სხვადასხვა რეგიონებში ერთმანეთსაც უკეთ სიცნობდნენ პლუს დვანისელები ჩადიოდნენ გარდაბანში, გარდამელები ჩადიოდნენ ბოლნისში, დვანისში და სხვადასხვა საქართველოს რეგიონებში. ამან ხელი შეუწყო იმას, რომ ძალიან დიდი ისეთი კავშირები ჩამოუყალიბდათ, მე რაღაც იდეებიც, რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციაც ჩამოყალიბდა ახალგაზრდული კონკრეტულად რაღაც სფეროებთან მიმართებაში. ამიტომ რა ვიცი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზოგადად ჩვენი საქმიანობა ხელი არაფრისთვის არ შეუშლია, მაგრამ თლათ ისეთ რომ აი უცბად ერთი ხელის მოსმით პრობლემები მოუგორეთ ეს შეუძლებელიც იყო, ჩვენ კარგად ხვდებით რომ ეს არა მარტო ერთი ორგანიზაცია, არამედ ზოგადად ამ სექტორის სრული მობილიზებაც რომ მოხდეს, ვერ მოხერხდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ერთობლიობა სხვადასხვა უწყებების, ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობა, ადგილობრივი მედია, ადგილობრივი აქტიური ადამიანები, სხვადასხვა სოციალური ჯგუფები ერთობლივად უნდა მიიღონ გადაწყვეტილება და მე უკვე ამ გადაწყვეტილების აღსრულება არის ყველაზე პრობლემა. თუ ჩვენ ვთანხმდებით რომ კანონი ჩვენთვის არის ეს, მაშინ გამონაკლისი არავისთვის არ უნდა არსებობდეს და ყველა უნდა შევასრულოთ ის, რასაც შევთანხმდებით. აქვე მინდა ჩაგეკითხოთ, ბატონო ზაო, როგორც თქვენ ამბობთ და თქვენი ფონდის და თქვენი ორგანიზაციების საქმიანობებს თქვათ ქვეყანაში არაერთი პროექტი და მნიშვნელოვანი პროგრამა უკავშირდება. საინტერესოა დღევანდელი გადასახედიდან რომ გქონდეთ შესაძლებლობა არის თუ არა ისეთი პროექტი ან პროგრამა რომელსაც შეცვლიდით ან რომლის განხორციელებაც დღეს შეგიძლიათ თქვათ რომ თქვათ არ იყო საჭირო. აი თუ არის ასეთი თქვენი მოღვაწეობის ნაწილზე ან რომელიმეს თუ გამოყოფდით. საბედნიეროდ შემიძლია თქვა გულწრფელად რომ ისეთი პროექტი რომელიც არ მინდოდა რომ ყოფილიყო არ არსებობდა, იმიტომ რომ ნამდვილად თუ არ გაიაზრებ ამ პრობლემის არს და მე უკვე გადაწყვეტილების გადაჭრების გზას ვერ გამონახავ, მანამდე ჩვენ ხელს არ ვკიდებთ ხოლმე, ანუ ძალიან ისეთ სერიოზულად უდგებით ამ საკითხს. ალბათ შევცვლიდი საგანმანათლებლო სისტემაში, მაგალითად თავის დროზე ჩვენ აქტიურად ვიყავით ჩართულები ბილინგვალურ განათლებაზე, ანუ სკოლაში ორენოვანი სწავლების და აი ამ პროცესში ალბათ უფრო მეტ რესურსს და ენერგიას დავხარჯავდით, იმიტომ რომ ჩვენ რატომღაც გვეგონა რომ როდესაც უკვე სახელმწიფო უწყება ჩაერთო და კონკრეტულად განათლების სამინისტრომ აიღო ვალდებულება იმაზე რომ გააგრძელებდა ამას, რაც ჩვენ დავიწყეთ, ჩვენ ალბათ მოვდუმდით და ვფიქრობდით რომ რაღაც პილოტირებაც კი დაიწყო 40 სკოლაში, თუ 41 სკოლაში იყო. პილოტირება ამ პროექტი საკმაოდ წარმატებული იყო, კაი შედეგზე გავედით, მაგრამ უცბად ეს ყველაფერი ჩაცხრა დავიწყებას მიეცა და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ყველაზე წარუმატებელი იდეა რომელიც მართლა გულწრფელად გული შეგვტვიოდა და ყველანი მხარს უჭერდით, ეს იყო ეს ანუ ბილინგვალური განათლება, ანუ ორი და მეტი ენაზე განათლება, რაც ხელს შეუწყობდა მე უკვე უმაღლეს განათლების გამარტივებას, მიღების გამარტივებასაც, პლუს ამასთან ერთად პროფესიული მასწავლებლების, რაზეც ახლა ძალიან ხშირად საუბრობენ, რომ არაქართულენოვან სკოლებში მასწავლებლების პრობლემა, ესეც მოაგვარებდა პრობლემას და თავისთავად ენობრივი ბარიერიც ხონოა იქნებოდა. დიახ. ქალბატონო სალომე, თქვენთან რომ გადმოვიდი ასეთი კითხვით, ანუ როგორ ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოს სამოქალაქო საზოგადოებამ, არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ზოგადად საზოგადოების აქტიურმა ნაწილმა და მედიამ, რომ წარმოაჩინოს ასეთი აქტიური ახალგაზრდები, მოხდეს მათი მეტად ჩართულობა და თქვენ როგორ ფიქრობთ, რაც შეუწყობს ეს ხელს?
პირველ რიგში უნდა ასე ვთქვათ გაიაზრონ და გავაზრებინოთ ახალგაზრდებს რომ პასუხისმგებლობა პირველ რიგში რა საქმესაც ასე ვთქვათ ხელს მოუკიდებთ უნდა აიღოს თითოეულმა მათგანმა პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. როდესაც თითოეული ჩვენგანი გავიაზრებთ ჩვენ პასუხისმგებლობას მიზანით სწორედ მაშინ მიიღწევა და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ამ ახალგაზრდებისთვის ასე ვთქვათ мотиваციის მიცემა და იმის დანახვა რომ მათ შეუძლიათ ასე ვთქვათ შეცვალონ თავიანთი ცხოვრება უკეთესობისგან და სწორედ ეს ქმნის ასე ვთქვათ დიალოგს იგივე ადგილობრივ თვითმმართველობასა და ახალგაზრდებს შორის და უნდა იყოს ეს კავშირი უწყვეტად. უწყვეტად და ორივე მხარე უნდა იყოს ამისთვის მზად, ორივე მხარემ უნდა იყოს ამისთვის პასუხისმგებლობა და ორივე მხარეს უნდა ჰქონდეს ამისათვის სურვილი. და ბატონო ზაურ, მოდით ერთად რომ შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა, ანუ ევროკავშირის საქართველოსთვის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის პროექტის ფარგლებში ეს ქვეყანა შენია, რომელსაც მარნეულის ტელევიზია გთავაზობთ. როლის შესახებ კიდევ ერთხელ შემაჯამებელი მიმართვა რომ გავაკეთოთ ჩვენი მაყურებლისთვის, რა როლი აკისრია არასამთავრობო სექტორს ამ კუთხით? არასამთავრობო სექტორი არ არის ის უწყება, რომელიც არც სახელმწიფო სტრუქტურა არის, არც მაგდაგვარი სტრუქტურა არის, რომელიც თქვათ იღებს ვალდებულებას თავის თავზე, რომ მოქალაქეს მაგივრად რაღაცა როლი და ფუნქცია შეასრულოს. ეს არის გამტარი, რომელსაც შეუძლია რომ დაეხმაროს მოქალაქეს საკუთარი პრობლემების მოგორება სხვადასხვა ინსტიტუციებთან, რაღაცაზე უფრო მეტ ყურადღება რომ მიაქციოს თქვათ იგივე ხელისუფლების წარმოება, სხვადასხვა დონის ხელისუფლების გულისხმობის თვითმმართველობა იქნება, სოფლის თუ ცენტრალური ხელისუფლება არ აქვს მნიშვნელობა. ანუ იმ პრობლემატურ საკითხებზე ყურადღება მიაქციოს საზოგადოებისაც, ხელისუფლებისაც, რომ ერთობლიობაში მოხდეს ამა თუ იმ პრობლემის მოგვარება. პლუს ამის გარდა მუდმივად ზრუნავს ინფორმირებულობაზე, განვითარებაზე, სიახლეების შემოტანაზე. ანუ ეს არის ჩვენი როლი და ფუნქცია, ამიტომ გვექნება ნურავის იმის მოლოდინი, რომ აი ყველაზე ცუდი კატეგორია ჩემთვის ადამიანებს არის ეს ეგრეთ წოდებული ყველაფერში კებს ეძახი, ყველაფერზე ანუ რომ იძახიან რომ ყველაფერი შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. ესეთი ამ უნივერსალური არ არსებობს. ანუ ყველამ კონკრეტულად უნდა იყოს თავისი ნიშა და აქტიურად დაიწყოს მუშაობა ამ საკითხებთან მიმართებაში და გარწმუნებით რომ თუ სწორედ დასვავ აქცენტებს და სწორედ ააგებს საკუთარ საქმიანობას და სწორედ შეარჩევ იმ პარტნიორებს, ვისთანაც ერთადაც შეგიძლია თქვათ ეს პრობლემა მოაგვარო, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხშირად არ არის აუცილებელი რომ ყველა ჩაერთოს იმ საკითხის მოგვარებაში, არამედ ჯობია კონკრეტულად უშუალოდ ვისაც ეხება და ვისაც შეუძლია ამის გაკეთება ეს ადამიანები და ეს ინსტიტუციები იყოს ჩართული, ამ ინსტიტუციების ჩართვის შემდგომ გარწმუნეთ თუ პატარ-პატარა ნაბიჯებითაც კი რაღაც წარმატებებს მიაღწევთ, ეს გახდება კარგი მაგალითი იმისთვის, რომ ადამიანებმა გაითავისონ, რომ მათი პასუხისმგებლობა არ მთავრდება მხოლოდ იმით, რომ თქვა არჩევნებზე მივიდნენ, ან ტელევიზორთან რო ზიან და უყურებენ და მუდმივად ილანძღებიან აქეთაც იქითაც და იძახიან, რომ აი ამათმა გრანტი ჭამიებმა ეს გააკეთეს, უცხოური ღირებულებების და პოპულარიზაციას სახდენ, არავინ არავის თავს არაფერს არ მოახოს, თუ იმ სუბიექტის ნება არ იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით, თორე გარწმუნებთ იგივე თქვა წეგან ჩვენსაუბრებით ეს ყველაფერი რამდენად არის თქვა ქვეყნის განვითარების სტრატეგიასთან თანხვედრაში. ეს ამაზე უნდა შევთანხმდეთ და აქედან გამომდინარე უნდა დავიწყოთ საქმიანობა. ეს არის მთავარი, თორე მეტი ძალიან მარტივი და ამავდროულად ძალიან რთული ფორმულაა. კაპიტანი სალომე, შევაჯამოთ დღევანდელი გადაცემა და დავიმშვიდობოთ მაყურებელს. პირველ რიგში კიდევ ერთხელ გიწარმოებავს უსურვო თქვენს გადაცემას. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და ესეთი საინტერესო სტუმარი რო დაგვახვეწა, ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის და რა ვიცი, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულმა ჩვენგანმა ავიღოთ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობა და ვიცოდეთ რა აქვს სურს და რისი გაკეთება გვინდა იმისათვის, რომ ვიყოთ უფრო მეტად განვითარებულ ქვეყანაში. რა თქმა უნდა, პრობლემები ბევრია, კიდევ ბევრი რამე გვაქვს გასაკეთებელი, ამიტომ მე მაინც ყოველთვის კარგის მოლოდინში ვარ.
ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ხართ საზოგადოებაში ასეთი აქტიური. გადაცემა ეს ქვეყანა შენია, კეთილი სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებად. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას გადავუხდით ჩვენ სტუმრებს პირდაპირ ეთერში მოგზაურობისათვის, მეტად საინტერესო საუბრებისათვის, როგორც დაგპირდით ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში ყოველ კვირას მეტად მნიშვნელოვან და საინტერესო მოვლენებზე ვისაუბრებთ, ასე რომ იყავით ჩვენგან პირველებმა შეიტყვეთ ქვეყნის მასშტაბით მიმდინარე სიახლეებისა და მოვლენების შესახებ. გადაცემა ეს ქვეყანა შენია, კეთილი სურვილებით, მომავალ კვირამდე გემშვიდობებად, ნახვამდის.